მოგესალმებით. ეს არის გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღემდე ჩვენ გადაცემაში ვისაუბრებთ არტერიულ ჰიპერტენზიაზე, რომელიც ბოლო პერიოდში განსაკუთრებით არის გავრცელებული. როგორ უნდა ვიმკურნალოთ, რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ წნევა დავარეგულიროთ? ამ ყველაფრის შესახებ დღემდე ჩვენს გადაცემაში ექიმი კარდიოლოგი თამაზ მათოშვილი მოგვცემს რჩევებს. მოგესალმებით ბატონო თამაზ. ვიდრე ჩვენ დავიწყებდეთ საუბარს და უშუალოდ უკვე არტერიულ ჰიპერტენზიაზე, მე ჩემს მენელსა და მაყურებელს უნდა შევახსენო ჩვენი გადაცემის ტელეფონის ნომერი. ეს არის 571-99-89. თემის ირგვლივ შეგიძლიათ დარეკოთ და ამ შემთხვევაში ბატონ თამაზს დაუსვათ კითხვები. ბატონ თამაზ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში ალბათ დაინტერესებს ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რომ გვითხრათ, აგვიხსნათ, რას ნიშნავს არტერიული ჰიპერტენზია. მოგესალმებით, თქვენ მსმენელებს მივესალმები. თავიდან ამას ვიტყოდი მე, რომ თვითონ გულსიზაღვთა დაავადებები, სადაც არტერიული ჰიპერტენზია შედის, დღესაც მიუხედავად მედიცინაში განვითარებული წინსვლებისა, განსაკუთრებით კარდიოლოგიაში წარმატებებისა, დღესაც რჩება ნომერ პირველ პრობლემად მსოფლიოსი და არა მარტო საქართველოსი. დიახ. და შედარებისთვის და ამ დაავადების პრობლემის სიღრმის დასაზუსტებლად იმასაც ვეტყვით, რომ შედარებისთვის კიბო, ეს ასე ვთქვათ, მრისხანე დაავადება, ვერაგი დაავადება მეორე ადგილზეა თავისი პრობლემით. პირველ ადგილზე დგას ულცრავთა დაავადებები, მათ შორის არის არტერიული ჰიპერტენზიაც, რა თქმა უნდა. სიტყვა ჰიპერტენზია ნიშნავს არტერიული წნევის მომატებას, ნუ ეს ციფრების მიხედვით განისაზღვრება ხარისხები, არის ევროპული კლასიფიკაცია, არის ამერიკული კლასიფიკაცია, მაგრამ ზოგადად ჰიპერტენზია გულისხმობს არტერიული წნევის ციფრების მომატებას. გასაგებია. როგორ უნდა ვაკონტროლოთ ჩვენი წნევა, რას ნიშნავს, ანუ რა მაჩვენებელი აქვს თუნდაც ნორმალურ წნევას, რა მაჩვენებელი აქვს მაღალ წნევას, ბატონო თამას, და რა სიმპტომებით ხასიათდება ეს ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე მეტად დაინტერესებს ალბათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, მით უმეტეს რომ არის ძალიან ხშირი შემთხვევები, როდესაც მაღალ წნევას არ აქვს ხოლმე სიმპტომები და ვერც იგებენ, რომ უკვე ჰიპერტენზია აქვს. თქვენ რას გვეტყვით? კი ბატონო, კონტროლი მარტივად ხდება სპეციალური მანომეტრის, წნევისაზომი მანომეტრის საშუალებით. მარტივია, სახლის პირობებში შეიძლება, რა თქმა უნდა, ოფისებშიც, სამედიცინო ოფისებშიც. ბევრი დიასახლის მაც კი იცის უკვე დღეს და ბევრი ხმარობს ამას. ასე რომ თვითონ კონტროლი მარტივად ხდება წნევის აპარატებით. რაც შეეხება კლინიკურ ნიშნებს, გეთანხმებით იმაშიც, რომ სხვადასხვა ფორმისა არტერიული წნევები და სხვადასხვა შეგრძნებები აქვს ზოგჯერ პაციენტს, მაგრამ ისეთი შემთხვევა შეიძლება იყოს, რომ პაციენტი ვერ გრძნობდეს და უბრალოდ გასინჯვისას დაფიქსირდეს მაღალი არტერიული წნევა. ასეთ შემთხვევაში, როდესაც პაციენტის არანაირი სიმპტომები არ გააჩნია, არანაირი კლინიკა არ გააჩნია და დაფიქსირება ხდება მხოლოდ და მხოლოდ გაზომვისას, ან სახლის პირობებში, ან ისევ სამედიცინო ოფისებში, და სხვა შემთხვევაში ჩივილებს რაც შეეხება, შეიძლება ძირითადად უფრო ხშირად გამოხატული იყოს თავის ტკივილი, კეფის მიდამოში განსაკუთრებით, თავბრუსხვები შეიძლება, გულზეც კი შეიძლება ქონდეს მოჭერითი ტკივილები. ყოველ შემთხვევაში, ახლა რომ დავამატოთ, მაღალი არტერიული წნევის სამიზნე ორგანოები, ასე ვთქვათ, ანუ რაზეც შეიძლება იმოქმედო, ძირითადად არის თავის ტვინი, გული, ჩემობატონო და თირკმელები. და შესაბამისად გამომჟღალდება ხოლმე უფრო ხშირად თავის ტკივილი, თავბრუსხვევით, გულზეც გრძნობენ ხოლმე ზოგჯერ პაციენტები, მაგრამ ვიმეორებ, შეიძლება ეგრეთ წოდებული უსიმპტომო ფორმებიც იყოს, როდესაც შემთხვევით აღმოჩნდება, რომ პაციენტს არტერიული ჰიპერტენზია აქვს. რაც შეეხება თქვენ დასმულ შეკითხვაში, მე ასე გავიგერო ციფრები როგორი უნდა იყოს. ნორმალური და როგორ გავარჩიოთ? კი ბატონო, როგორ გავარჩიოთ? მე თვითონ ეს გაზომვის, როდესაც იზომავენ აპარატები სახლის პირობებში. რა თქმა უნდა, ამ გაზომას იმ შემთხვევაში ახაზრი უნდა ვიცოდეთ ნორმა, რომ იქ შესაბამისად განსაზღვროთ გადახრა ამ ნორმებიდან. საერთოდ ოპტიმალურ წნევაში ითვლება არტერიული წნევაზე, როცა ვას ლაპარაკი, ორი კომპონენტია: სისტოლური წნევა და დიასტოლური. ანუ თქვათ ესე მარტივად მაღალი ციფრები, რომელიც არის ზემო ციფრები, სისტოლური წნევა, ანუ 100-დან 120-მდე ითვლება ოპტიმალურ წნევაში. 120-დან 130-მდე ნორმალურ წნევაში გადის.
ასოცდაათიდან ას ოცდათხუთმეტი ასოცდაცხრამეტამდე ასეცაა მიღებული ითვლება უკვე მიდრეკილება წნევისკენ და 140 უნდა ჩაითვალოს უკვე ჰიპერტენზიად. Ну, წეგამ ჩვენ ვახსენეთ ხარისხები აქვე დავამატებდი. პირველი ხარისხი ევროპული კლასიფიკაციით 140-დან 160-მდე, მეორე ხარისხი 160-დან 180-მდე და მესამე ხარისხი 180-ის ზემოთ. თუმცა მარტო ციფრებით არ განსაზღვრება დაავადების სიმძიმე. Იქ კიდე სხვა პარამეტრებიც ახლავს ხოლმე ამ შეფასებას. Აი, რა პარამეტრები რა არის ყველაზე საშიში და რა უნდა გაითვალისწინოს? Აი, რა პარამეტრები ეს უკვე ექიმო უნდა განსაზღვროს, მაგას მოსახლეობა ვერ განსაზღვროს. Ანუ მაშინ დგინდება, როდესაც ექიმთან მიოგასინჯოზე, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანს 180 კონდეს ნევა, არ კონდეს დაზიანებული სხვა ორგანოები, მათ შორის არის გული, თავის ტვინი, წერა, რო თქვით, სამი ნევ ორგანოები. Და შეიძლება შედარებით დაბალი ციფრები იყოს. Да, იქ უკვე სხვა ორგანოების დაზიანების ნიშნები იყოს. იგივე გულის დაზიანების კუთხით მარტივი გამოკვლევით კარდიოგრაფიტაც დგინდება, მარცხენა პარკუჭის ჰიპერტროფიის, ანუ გულის მარცხენა საზღვრის გადიდების ნიშნები და ამას საბრალოდ გავუსვით ხაზი ჩვენ. Თუ საჭირო იქნება დამატებითი კვლევები, ექიმი განსაზღვრავს მაგას უკვე. როდესაც გაესინჯება, იგივე თავის ტვინთან დაკავშირებით არსებობს სხვა კვლევები, მათ შორის კომპიუტერული ტომოგრამაც, მაგრამ ბუნებრივია, მიზნობრივი რო იყოს კვლევა, მაგას უკვე მოსახლეობა ვერ გასაზღვრავს. ჩვენ უბრალოდ მოსახლეობის განსამარტად ვამობთ ამ საქმეს, რომ აი, როდესაც დააფიქსირებენ მაღალ არტერიულ წნევებს, იმასაც აქვს მნიშვნელობა, ერთჯერადია, მრავალჯერადია, დიდი ხანია აწუხებს, ძალიან ბევრი ნიუანსია, რომ შეფასდეს არტერიული წნევის სიმძიმე თვითონ. ანუ ეს ხარისხები ერთია ციფრების მიხედვით, მაგრამ სიმძიმე თვითონ არტერიული წნევის სხვა ფაქტორებზეც არის დამოკიდებული, იმის თქმა მინდოდა და მე ეხლა თქვენთან. ბატონო თავის, თქვენ ახსენეთ, რომ არტერიული წნევის სამიზნე ორგანოები არის თავი, თავის ტვინი, გული და თირკმელი. კიდევ რა დაავადებები შეიძლება გამოიწვიოს იმ შემთხვევაში, თუ დროულად არ მოხდა რა თქმა უნდა რეაგირება და ექიმის ჩარევა მკურნალობა რა თქმა უნდა. თუ თქვენ გართულებებს გულისხმობთ, იგივე თავზე, თავის ტვინს ვამოთ, შეიძლება სისხლის მიმოქცევის მოშლა განვითარდეს. Ну и коронаელი ფორმა ჰემორაგიის სახით და ისემიის სახით, მაგრამ არც ერთი არა ასახელებიო და ორივე შეიძლება მინიმუმ დაინვალიდებამდე ან ფატალური გამოსავალიც რო პოვოს ისეთ შედეგებამდე მიგვიყვანოს. Да რაც შეეხება გულს, გულზე გართულება შესაძლებელია გამომჟღავნდეს კარდიალური ასთმის სახით და ასევე შესაძლოა განვითარდეს ინფარქტი, გულის ისემიური დაავადების ერთ-ერთი სახე. Ано, როდესაც артериული წნევის მატარებელია პაციენტები, გაცილებით ხშირია გართულებები თავის ტვინის მხრივაც, გულის მხრივაც, ვინემ артериული წნევის, ანუ ნორმალური წნევის მატარებელი პაციენტებისთვის, მათ შორის თირკმლის დაზიანების ნიშნებიც აღინიშნება ხოლმე და თირკმლის შორეული შესაძლო გართულება არასახარბიელო, ეს უკვე თირკმლების უკმარისობაა, რომელსაც თავის კრიტერიუმები აქვს. დადგინდეს იყო თუ არა თირკმლის უკმარისობა, თუ მარტო დაავადება იყო. კი. უკმარისობა ცოტა სხვა მცნება და დაავადება სხვა მცნება ამა თუ იმ ორგანოსი. რომელიმე დაავადებას თუ შეუძლია ადამიანის ორგანიზმში გამოიწვიოს წნევა, არტერიული წნევა და მაღალი წნევა. კი ბატონო, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ არტერიულ წნევაზე, არტერიულ ჰიპერტენზიაზე, ჰიპერტენზია შეიძლება იყოს როგორც დაავადება დამოუკიდებელი და შესაძლოა სხვა დაავადების გამოხატულება იყოს. ანუ მეორადი ჰიპერტენზია, ასე ვთქვათ, სხვა, ну, ჩავთვალოთ ის პირველად ესენციური, ანუ როგორც დაავადება და მეორე სხვა დაავადების გამოხატულება. ძალიან მათ შორის შესაძლებელია იყოს თირკმელებიდან გამოწვეული, შესაძლებელია იყოს გამოწვეული ენდოკრინოლოგიური დარღვევებიდან და ასეთი ჩამონათვალი შეიძლება ბევრი გაგრძელდეს სხვა დაავადებამ, რომ შეიძლება გამოიწვიოს მნიშვნელობა აქვს ფოთაშოლის ნევის განვითარებაში, აღაი მოყვა აქვე საკითხი. მედიცინაში მას დისლიპიდემია ქვია, ანუ მოსახლეობაში პოპულარული ტერმინია დღეს უკვე ქოლესტერინი, ქოლესტერინის მატების დონის ნამდვილად აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ იწვევს სიძარღვების სკლეროზულ ცვლილებებს, შევიწროებას მარტივად მოსახლეობის გასაგებად რო ვთქვა და რაც ხელს უწყობს შესაბამისად ან არტერიული წნევის მატებას, ან არსებული წნევის ციფრების უფრო კიდევ მეტად მატებას და გაუარესებას. დაავადებების გარდა არტერიული წნევა თუ შეიძლება გამოიწვიოს ყოველდღიურმა თუნდაც ცხოვრება, ადამიანების ცხოვრების რიტმმა, იგივე სტრესმა, რაღაცა ფსიქიკურმა პრობლემებმა და ასე შემდეგ, თუნდაც დროის განრიგმა, დაღლილობამ და ასე შემდეგ. ეს რამდენად ახლოს კარგი შეკითხვაა, სხვათა შორის თანამედროვეობის ერთ-ერთი დიდი პრობლემაა. აი, მე თქვენ გეტყვით სტატისტიკა
თვითონ საბჭოთა კავშირის დროსაც იყო ესეთი სოფლის მოსახლეობა, სოფლის მაცხოვრებლები უფრო ნაკლებად იყვნენ დაავადებული. მე ვამბობ ამას საბჭოთა კავშირის პერიოდის სტატისტიკას ჯერ კიდევ. სოფლის მოსახლეობა უფრო ჯანთელი იყო, ასე ვთქვათ, სოფლის მოსახლეობას უფრო გავრცელების კუთხით ნაკლებადაც უხვდათ ეს პრობლემა, ვინემ ქალაქის მოსახლეობას იგივე. ბატონო თამაზი, იმიტომ რომ სოფლის მოსახლეობაც ხო იტვირთებოდა ფიზიკურად, შრომობდა თუნდაც მიწაზე და ასე შემდეგ, ამაში რა განსხვავებაა ეს? აი, მაგას აგესნით კი ბატონო. კარგი შეკითხვა, ვიმეორებ, საქმე იმაშია, რომ არტერიული წნევის მკურნალობაშიც და პროფილაქტიკაშიც დიდი მნიშვნელობა აქვს ეგრეთ წოდებული ცხოვრების ჯანსაღწევს. და სოფლის მოსახლეობა როგორც წესი უფრო მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ეკონომიურად ქალაქის მაცხოვრებელი უკეთესად კი ცხოვრობდა ვინემ სოფლის, მაგრამ სოფლის მოსახლეობა თავისი ცხოვრების წესით ჯანსაღწევას ეწეოდა. ანუ მე გასულისხმობ, მოძრაობა, ადინამი არის ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა გულსაფრთხო დაავადების განვითარებაში. აქვე დავამატებდი, რომ იგივე ამერიკელებმა გაიდლაინებში ეგრესოდებული, ანუ მეთოდოლოგიურ წელებში, რომელთაც დღეს ხემძღვანდელობთ, შეიტანეს ასეთი რეკომენდაცია, რომ ადამიანმა, ჯანმრთელმა ადამიანმა, მეტნევა სასურველია 1-2 კილომეტრი, მაინც 20-30 წუთი, აი აქტიური ნაბიჯებით, საქმიანი ნაბიჯებით უნდა იაროს, 2 კილომეტრი მაინც უნდა გაიაროს. უნდა გამონახოს ზოგჯერ, აი თქვენ კითხვას მოყვება ხოლმე, გაგრძელება. ეხლა მაგალითად მე შემიძლია დავამატო ამას, რომ ჩვენ თითოეული ადამიანები ცხოვრობთ ისეთ ეპოქაში, როდესაც ცხოვრების რიტმი ძალიან დაძაბულია, ანუ ნერვულობის ფაქტორი მომატებულია, ხო, და ადინამიურ ცხოვრებას ვეწევით. მიხვდით, აი რატოა განსხვავება, რომ მეკითხებით, ხო? სოფლის მოსახლეობა ცხოვრების წესით მოძრაობდა, სუბთაერზე იყო, ამასაც მნიშვნელობა აქვს, ჩახუთულაზე ვარ თუ სუბთაერზე ვარ, ამასაც მნიშვნელობა აქვს. ფიზიკურ შრომას კი მეც ეწეოდა, მაგრამ გონებრივად სოფლის მოსახლეობას უფრო ნაკლები დატვირთვა უხდებოდა, ვინემ გონებრივად მომუშავე პიროვნებებს და ქალაქში მაცხოვრებლებს. თუნდაც იგივე ცხოვრების აჩქარებული რიტმი, აი მოძრაობა, გამონაბოლქვები, ჩემბატონო, ეს ყველა ფაქტორი და აქედან გამომდინარე ზუსტადაც უძილობა, ნერვიულობა, ადინამია არის ეს სისხლშემწყობი ფაქტორები, რომელიც როგორც წესი არსებული არტერიულ ჰიპერტენზიებს ამძიმებს ან იწვევს. და სოფელში შედარებით ნაკლებია ეს ნერვიულობა და მე ვამბობ ცხოვრების წესიდან გამომდინარე. მაგრამ იგივე სოფელში როცა ნერვიულობა, ის თავისი ფიზიკური აქტივობით, როდესაც რას ახლავს სტრეს, ის ნივთიერებებს წვავს, ხარჯავს ზედმეტ კალორიებს თავისი აქტიურობით და ნაკლებათა უარყოფითი მხარეები. ანუ თქვენ შეკითხვასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ ამომწურავად რომ ვთქვათ, ცხოვრების ჯანსაღი წესი, სუბთაელზე ყოფნა, ფეხით სიარული, აქტიური სპორტული ცხოვრების დაკავება, 7 ძილი, ამასაც მნიშვნელობა აქვს, 8 საათი მაინც უნდა იძინოს ადამიანმა და ნაკლები სტრესები არის ერთ-ერთი საწინდარი ჯანმრთელობის. პლუს ჯანსაღი კვებაც უნდა დავუმატოთ ამ საქმეს, რა თქმა უნდა. გაითვალისწინეს ჩვენებს მსმენელებმა და მაყურებლებმა. კვება ახსენეთ და თუ საშუალება უნდა გაითვალისწინოს. კი, თუ რა თქმა უნდა საშუალება. კვება ახსენეთ ბატონ თამას და უფრო რომ განგვიმარტოთ რა მნიშვნელობა აქვს ამ შემთხვევაში კვებას, როგორ უნდა ვიკვებოთ? კი ბატონო. დიახ. ნუ, როდესაც არტერიული წნევის მაღალი ციფრები, ანუ არტერიული ჰიპერტენზია დაფიქსირდება, იქ რეკომენდაციებს მნიშვნელობა აქვს. აი პირველად როცა ფიქსირდება ჯერ ძალიან მაღალი არტერიული ციფრები, არის სასურველიც კი არო, ჩვენ ალბათ მეორე შეგხვდება ემოციური წნევებიც ახსენოს. სასურველია, რომ ჯერ პაციენტს მივცეთ რეკომენდაციები, თუ დასაწყებია მაშინათვე მედიკამენტოზური მკურნალობა, მედიკამენტოზურითაც უნდა დავიწყოთ, მაგრამ მის მიუხედავად მედიკამენტებით მკურნალობა მოუწევს თუ არ მოუწევს, რეკომენდაციებში ერთ-ერთი მნიშვნელობა ენიჭება გარდა იმ რეჟიმისა, რაზეც ჩვენ ვილაპარაკეთ, ცხოვრების რეჟიმი და ცხოვრების წესის შეცვლას, მათ შორის იგულისხმება თამბაქო, ალკოჰოლი, თუ მამაკაცი ალკოჰოლს მეტყევს და თამბაქოს ეწევა, როდესაც არტერიული წნევა ფიქსირდება, როგორც წესი სასურველი აიკრძალოს, შეიზღუდოს თუ თავიდან ბოლომდე ვერ მოხერხდა. და მაგის გარდა დიდი მნიშვნელობა აქვს, ნომერ პირველი მნიშვნელობა აქვს, შეიძლება ითქვას, სუფრის მარილის შეზღუდვას.
არტერიული ჰიპერტენზია, ანუ ნაკლებმარელიანი და ნაკლებ სქემები უნდა იყოს საკვები. ძირითადი პირობა ესაა და პლუს ის ცხოვრების ჯანსაღი წესი, რაზეც ზემოთ უნდა ლაპარაკი. გენეტიკური თუ შეიძლება იყოს? გენეტიკას ნამდვილად აქვს მნიშვნელობა, კი ბატონო, გენეტიკურ განწყობას, აი ვისაც გენეტიკური დატვირთვა აქვს, ამ პიროვნებებს მეტი სიფრთხილე მათებთ და იგივე რეკომენდაციების დაცვა სასურველია, სანამ არტერიული წნევა განუვითარდეთ. თუ ასეთი ჯანსაღი ცხოვრების წესით იცხოვრებენ, ანუ თუ შეძლებენ, ეხლა დღევანდელ დროში ზოგჯერ დროის დეფიციტიცაა და ჩვენ ბუნებრივია ლაპარაკობთ და რეკომენდაციებს ვაძლევთ, რამდენად შეძლებს თვითონ ის პაციენტი, მან უნდა მოაგოროს. თუმცა მეორე მხარეც არის, ადამიანმა რეალურად რო ვთქვათ, უნდა შეძლოს 24 საათში 1 საათი თავის ჯანმრთელობას დაუთმოს. 1 საათი. თუ მოინდომა, ალბათ ამ 1 საათის დროს გამონახავს. მე გულისხმობ იგივე ფეხიციარულს სუბტაიტლებზე ყოფნას და ასე შემდეგ და კვებაში, რაც თქვენ განინტერესებთ, ნაკლებმარელიანი, ნაკლებცხიმიანი. გასაგებია. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ბოლო პერიოდში არ ამარტო საქართველოში, მთელს მსოფლიოში იმატა არტერიული ჰიპერტენზიის და ჰიპერტენზიით დაავადებულთა რიცხვმა და ეს რა თქმა უნდა ყველა ასაკს ეხება, ხო? ძალიან საინტერესოა ასაკთან დაკავშირებით, ყველაზე მეტად საშიში ეს წნევა რომელ ასაკშია და მაგალითად სხვადასხვა ასაკში ნორმალური წნევა როგორი უნდა იყოს, მაგალითად თუნდაც ავიღოთ 15 ან 20 წლის ადამიანების ასაკში, იცვლება ასაკის ზრდასთან ერთად წნევის, ასე ვთქვათ, მაჩვენებელიც თუ როგორ ხდება ამ შემთხვევაში, ბატონო? თქვენ ზემოთ დასმულ კითხვებს ვუპასუხებთ. ჩვენ გამოდივართ იმ საერთო მდგომარეობიდან, რაც დღევანდელი რეალობაა და რაც მიღებულია დღეს რეკომენდაციაში, მაგრამ ერთხელ მე საქმე დავამატებდი მედიცინაში. მედიცინა მეტუ რთული და ადამიანი მეტუ რთული, რომ რამდენი ადამიანიც ასებობს, იმდენი გამონაკლისი შეიძლება იყოს. თუმცა აბსოლუტურ უმრავლესობაში ეს რეკომენდაციებია მიღებული, იგივე ციფრებია მიღებული, რაც ჩვენ ვისაუბრეთ და აქვე დავამატებდი, რომ თქვენ შეკითხვაზე ახალგაზრდა ასაკის მიუხედავად და ასაკოვნების მიუხედავად, თუ მას მანამდე არ ჰქონდა, ანუ ზოგჯერ არის, რომ ადამიანი ატარებდა დიდხანს წნევებს, არ აქცევდა ყურადღებას, იმიტომ რომ არ აწუხებდა, თუმცა იცოდა, რომ მაღალი არტერიული წნევის ციფრები აწუხებდა და ასეთ შემთხვევებს თუ არ ჩავთვლით, არის ნორმალზე რო ჩამოყავს ესეთი მაღალი ციფრიანი მატარებლები, თავიდან ცოტა სუსტად გრძნობენ თავს, მაგრამ სხვა შემთხვევაში ასაკის მიუხედავად წეღან რომელ ციფრებზეც უნდა ლაპარაკი, ეგ არის 20 წლის კაცისთვისაც და 70 წლის კაცისთვისაც. არ აქვს დიდი განსხვავება. დიდი მნიშვნელობა მაგას არ აქვს, თუ ინდივიდუალური გამონაკლისი არ არის. და სხვა რაღაცა დაავადება და გართულება თუ არ ახლავს. თქვენ ახსენეთ ჩვენ საუბრისას ემოციური წნევები. ეს ემოციური წნევები, როდესაც ადამიანს სიხარულის ამ შემთხვევაში ან წუხარების დროს აქვს, ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს და ძირითადად კიდევ ემოციური წნევა გარდა ამისა, ანუ როგორ ხასიათდება, ამაზეც რომ გითხრათ რამდენი. ხო, კი ბატონო, ეხლა ემოციური წნევის დროს პაციენტს, ხალხი იქნებს, უკვე გვაქვს იმხელა გამოცდილება თვალიც, აი სანამ გასინჯო, თუნდაც როგორ დააჭდა, როგორ იქცევა, უკვე რაღაც ის მიმანიშნებელია, მშვიდად დაჭდა თუ არა, აფორიაქებულია რაღაცა ფორმით, მანამდე შეიძლება განსაზღვროთ უკვე, რომ აქ შეიძლება ემოციური ფაქტორი იყოს, მაგრამ ემოციური წნევის დროს ერთხელ გაზომილი ციფრით ჩვენ რაღაცას არ ვიფარგლებით, შეიძლება პაციენტი მოვიდეს ემოციური და 200 აჩვენოს წნევა, 180 აჩვენოს. ჩვენ როგორც არტერიული წნევის მკურნალობისას ვიყენებთ კომბინირებულ პრეპარატებს, როცა ასეთ მაღალ ციფრებზეა ლაპარაკი და წლების განმავლობაში აქვს, ასევე რომ დავიწყოთ იმ ემოციურ პაციენტში, ბუნებრივია შეიძლება ნორმაზე დაბლაც დავუვალდეს წნევა. ამიტომ ერთხელ გაზომით არასდროს არ უნდა შევაფასო წნევა, როდესაც პირველად დაფიქსირდა, როდესაც წლების განმავლობაში აქვს პაციენტს და მკურნალობს და იცის თავის მდგომარეობის შესახებ, გასაგებია იმას ხანაერ მიდგომა უნდა, თქვათ ამა თუ იმ სიძლიერის პრეპარატი არ ყოფნის, გადავდივართ უფრო სხვა ჯგუფზე, მაგრამ როდესაც პირველად ემოციის ფონზე ვეჭობთ, რომ ემოციის ფონზე ეს წნევა, ან არ ვეჭობთ, მაგრამ პირველად დაფიქსირდა, მაშინათვე შეცნობაში არ უნდა შეგვიყვანოს ამ ციფრმა 180 იყო და მაინც და მაინც მძიმე პაციენტების კატეგორიაში, ან მესამე ხარისხში არ უნდა გადავიყვანოთ ესეთი პაციენტები. მარტივი მეთოდი არსებობს ამისათვის.
ჯერჯერობით ემოციასთან დაკავშირებით იმასაც დავამატებდით, რომ არსებობს მედიცინაში ეგრეთ წოდებული თეთრი ხალათის სინდრომი. ზოგჯერ ექიმთან მისვლისას პაციენტი დაძაბულია, შინაგანად განიცდის და ამის გამოც უწევს ხოლმე მაღალი არტერიული წნევები. ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვთავაზობთ და ასეც ამიღებული, რომ სახლში 10-დღიანი ორკვირიანი მონიტორინგი სახლის პირობებში, შვიდ მდგომარეობაში ჩავატაროთ. დღეში ორჯერ მაინც უნდა გაიზომოს გეგმურად პაციენტმა ამ დროს ნევა, დამატებით თვითონ თუ ჩათვლის საჭიროდ და პირადად მე მაგალითად 10 დღეში ორ კვირაში ვიბადებ ხოლმე ასეთ პაციენტებს, თავიანთი წნევის ციფრებით მოდიან და გადამხედავ იქ, თუ უფრო ხშირად მაღალი წნევებია, იმას უკვე ემოციას ვერ დავროლით, იმიტომ რომ არ შეიძლება ორ კვირის განმავლობაში მუდმივი ემოციის ქვეშ იმყოფებოდეს პაციენტი და თუ ჩვენ დავწუნდით, რომ ემოციური წნევა ბუნებრივია იქ და მარტო რეკომენდაცია არ იყო იგივე ფეხით სიარულის უფთაზის ენება, ძილის მოწესრიგება, მავნე ჩვევებისგან განთავისუფლება ალკოჰოლის სიგარეტა შემდეგ და ეს თუ არ ყოფნის, ბუნებრივია მკურნალობასაც ვიწყებთ, მაგრამ ამასთანავე რაღაც ძირითადი მიზეზი ემოციისთვისაც უნდა შესაბამისი წამალი შეერჩეს, იმიტომ რომ მიზეზად მნიშვნელობა ბუნებრივია. ნებისმიერ შემთხვევაში ექიმთან ვიზიტი თუნდაც პროფილაქტიკისათვის აუცილებელია, თუნდაც ნებისმიერი ადამიანისათვის. ბატონო თამაზ, გარდა ექიმთან ვიზიტისა, ანუ ჩვენ დროში მით უმეტეს ამ დაავადების უფრო ხშირ გავრცელებასთან ერთად ძალიან ხშირად მიმართავენ ხალხურ მეთოდებსაც, მაგალითად როგორიც არის ფეხების ცხელწყალში ჩაწყობა, თუნდაც სხვადასხვა ასე ვთქვათ მცენარეების მიღება თუ საკვების მიღება და ასე შემდეგ. თქვენ ზოგადად თუნდაც ხალხური მეთოდებით, თუნდაც სახლის პირობებში ამ მეთოდებით მკურნალობას რამდენად ურჩევთ პაციენტებს და რა არის ამჟამად თუნდაც სახლის პირობებში წნევის დარეგულირება თუ მკურნალობა, რა არის ყველაზე მეტად მიღებული, რას ურჩევთ თქვენ? ახლა ხალხურ მედიცინას რაც შეეხება, ქართული ხალხურ მედიცინას მართლა ღრმა ფესვები აქვს და დიდი ტრადიციებიდან მოდის. არის დაავადებები, რაზედაც ხალხური მედიცინა შეიძლება დღესაც წარმატებით გამოვიყენოთ და ეფექტურად თქვათ იგივე ნავლის გუშტის კონდალობას პირობითად ვამობ და სხვა დაავადებებზე, მაგრამ გულსისწყალთა დაავადება თავისი პრობლემით ცოტა სხვა ადგილზე დგას. ჩვენ ვახსენეთ ნომერ პირველი პრობლემა და სიცოცხლისთვის სახიფათო გართულებად შეიძლება მოყვეს. ამიტომ მე მაგალითად არ ურჩევდი პაციენტებს, რომ ხალხური მედიცინის იმედით დარჩეს კონდალობაში. რაც შეეხება, ეს შეიძლება როგორც დამხმარე საშუალება ვიხმაროთ, თუ არა მარტო მაგის იმედზე რომ დავჭეთ ძირითადად და ვაშლის ზრუნვით უკურნალოდ ჩამოვატანო და მარტო ფეხების თვილწყალში ჩაკოფით, უბრალოდ ეს რისკი შემცველია იმ მოტივით, რომ მაღალ სერიოზულ წნევას ვერ მოერევა ეს მეთოდი, თუ არა განაგაუარესებს უკუჩვენება იგივე ფეხებზე თვილის დადება, უკუჩვენება არ არის. შეიძლება როგორც დამატებით დამხმარე საშუალება, მაგრამ ჩვენ რომ იმას ველოდოთ, აბა 2 საათი იქნება მან დაწიოსო, ბუნებრივია ეს ვერ დაწევს. ამან შეიძლება უშველოს მხოლოდ იგივე ემოციურ წნევებს და ცედათ მომატებულ არტერიულ ჰიპერტენზიებს. სერიოზულ არტერიულ ჰიპერტენზიებს ხალხური მედიცინით ვერ მკურნალებთ. სხვა დაავადებები კი ბატონო, არის დაავადებები, სადაც შეიძლება ხალხური მედიცინა როგორც ძირითადად ისე დამხმარეთაც გამოვიყენოთ და ამ შემთხვევაში იგივე ვიმეორებ, ფეხებზე თბილის დადება და არა თავზე, ეს არ უნდა შეეშალოთ მაშინ პაციენტებს, თუ ამ მეთოდს მიმართავენ. შესაძლებელია როგორც დამატებითი საშუალება და პირველი დახმარება წნევაზე პაციენტების და მოსახლეობის მხრიდან ცოტა ძნელი შესაძლებელია, მაინც სასურველია სასწრაფოს გამოძახება. ან თუ სხვა გამოსავალი არალია სასწრაფო აგვენებს, ვინც ხმარობს წნევის პრეპარატებს და მკურნალობს, მათ პირველი დახმარების საშუალებით უფრო მსუბუქი პრეპარატის გამოყენება იგივე კაპტოპრელი კაპტის სახით შესაძლებელია, მხოლოდ ვისაც ნახმარი აქვს და იცის ამ პრეპარატის შესახებ. და მე ისე ასე ვთქვათ, უკუჩვენებები თუ ასე შემდეგ. Ну ეს კაპტოპრელი რო ვახსენეთ, ნაკლები გვერდითი მოვლენები აქვს, მეტო თუ არა არის იგივე მედიკამენტოზური მკურნალობა პირველი დახმარების სახით, ტაბლეტების სახით, რომლის ხმარებას არ ურჩევ მე პაციენტებს. ასეთებია, ადრე ხმარებოდა კლოფენინი, ნიფედიპინი და ასე შემდეგ. გარდა იმისა, რომ მათ გვერდითი ბევრი ეფექტი აქვს, აცა რეკომენდირებული, პაციენტმა შეიძლება, ვისაც წნევა უკვე დადგენილი აქვს და კუნდავლობს და გაექსა, შეიძლება იხმაროს კაპტოპრელი თვითონ დამოუკიდებლად, ვინც იცის, რომ არტერიული ჰიპერტენზია დაავადებულია და არა მათ, ვინც პირველად დაუფიქრდა წნევა.
Բատոն թամազդմ, թու արսեպովց հայմը գանսխոյբուլի սպեցիպիուրի կուրնալովա, բավշեպշի դա, ուպրո մոզարտեպշի արտերիուրից մեվիս դրոս դիտեպիս կան գանսխոյբի, թու արիսխոյդասխոյասախիսասևությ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 ու Հոգործ դավադեպա մատլա իշույատովա, թու իկ արիս նեղ այս խադավադեպիս գամխատուլ է բավոգությամ գարգոտա, այմ դավադեպա սունա միվովնու չյանի միզես համած գամոյությույա, իգի ախալ գազդեպշի շելեպա թիրկ մելևի պրեպարատի ատերի ուլից նեվիսը դացևիս ռոմելից իխմարևա, աշելևա, ամու խոյելած ամարս նեգուլիսով իմ մեդիկամենտ էպսաց ռոմելից իխմարևա, իմ ջգուպս մեդիկամենտ էպիսաց, դի խուտի ջգուպի մայնց արսևովս, ռոմելից գամոյի գնեբա արտերիուլի հիպերտենզի սամգունալութ, գվելաս թավիսի չյենեբա դավ ուչյենեբա գունեբրույյադա, ամշեմ թխոյս թանխլեպի դավադեմի Հավուշեպշի չավտոլոցրու թուցնեղա դապիքսի դա ունավեծևոտ ուշոլոտ ծնեղասկա ունավունալութ, ունավեծևոտ իս միզեզի համաչ չելևա գամոյությոս ամասակշի ես դավադեպա։ Կասակեպյան։ Չոր վիսավ բրետրով միսատույսրով ծնեղա դավարեկուլիրոտ հավուտավուցիլեպելի է գեկմյուրի գազոմվա։ Դումց արից չեմ պիրոտ ես դղեշի շեից լեպա համտեր ջերմե գայիսոմուն ծնեղա դա իմիսատույսրով գայիկոց համաչույնելեպ Որջել գեգիմի ուրատունագայի զոմոս դիլի դասաղամութի, դամատ էբիտ թուշեցլեպս իմ շեմ թխաշտ պիտում թու ծուլատիկ զունութավի, այմ է դիսկոնպորտիած ու խերստա, դանդենատայի գիտավիստկիվելի թունդած իմ ծնեղաստան Ձնեմիս կազոնվոմ դը թու արիս ռայիմ է ծեսեմի կասատվալիս ծինեբելի են թունդած կալեպիս այն մամակացեմի շեմ թխոյաշի ալկոխոլիս, այն թամբակոս մոխմարեպի շեմ դը գրամդենը դրեք ոմենտեպուլի այն սխատետ ալեպի թունդա� ծնեմիս գազոմ միսաս բեղոր պակտոսակ միշնոլով ամիտոմ առով չյեն թետրի խալատի սինդրոմիս գարդա իմտոմ թոտ մոնիտորինքցրով իմ դենատ բեղորի պակտորի մոգ մեդևս, ռոմ էրտխել գազոմի չել է բաշեցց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 
და დავეჭვდით რომ მაგალი ციფრი იყო. მეორე მკლავზეც უზომავთ, ისევ პირველზეც უზომავთ, განსხვავება ერთნაირი ციფრია თუ არა, ამასაც მნიშვნელობა აქვს. აქვე დავამატებდი რომ განსაკუთრებით მაღალი არტერიული წნევის მატარებელ პაციენტებში მარჯვენა მკლავსა და მარცხენა მკლავს შორის შეიძლება იყოს განსხვავება. დასაშვებია ფიზიოლოგიურად 10-15 ერთეული და თუ ეს განსხვავება ყოველთვის სტაბილურად ერთი და იგივე მკლავზე, ანუ ერთზე მაღალი, სადაც მაღალია იმ მკლავით უნდა ხელმძღვანელოთ გაზომვისას, იმ ზემო კიდურით. ხო და დანარჩენი როგორად აქვს მნიშვნელობა? მშიერია თუ არა, სიგარეტი მოწია თუ არა, ყავადავლია თუ არა, პირობითა თუ ამობ აქვს და ამიტომ არ ერთხელ გაზომით არ შეიძლება. შეიძლება ექიმიც კი მოტყუდეს, არა თუ უბრალოდ თვითონ პაციენტი ან მისი ოჯახის წევრი რომელიმე.
გასაგებია ჩვენ ეთერი უკვე ისწრება ბატონ თამას და ბოლო შეკითხვას დაგისვამ, რაც დარწმუნებული ვარ აინტერესებს ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რაც შეეხება სეზონურობას, ყველაზე მეტად ასე ვთქვათ რისკის ქვეშ და ყველაზე მეტად საშიში რომელი სეზონი არის, სადაც იზრდება არტერიული ცხენების ასე ვთქვათ გამწვევის პერიოდა გულისხმობთა დაავადებაზე ზოგადად ითვლება გაზაფხული და მერე შემოდგომა. Upro širi, Andrus Aris, Gatulebevic. Andrus Raunda Gaget. Čuvadeceli, ako je lazda Sipdeljanova, Andrus Metija. Andrus Raunda Gaget uzna. Vinc dava debulia. Iman Indruski Raunda Šetkul, da sam ali zvogđer, čurmo sahljova, sahasija teb skolme. Kargat Aris, ho, akve dava mater ditro. Ukve laparakija, ima zero materiuli hipertenzija, dadgenili aks pacijents. Mudmivat u nejim kunavlo sa rajme, ma regulirebeli cnevis me preparatit, cnevis damcevi preparatit, da aravit ašem tkoš u ekimot avna šepskuitos. An dozac avna šeam cilos u ekimot. Čujem guak šiat praktika ašem tkoš, še uckvati at pacijentev za gazapulze, aseti šepskueta upro sa šešia gazapulze, pirekit ekimeptan viziti u nagak šides, še sabamisat analizebi, laboratoriju uli kuleva, kardiografiju uli kuleva, dres sabednero tigive ahal cichesi, კეთდება ბევრი ის გამოკლევა კარდიოლოგის კუთხით, რაც ადრე არ კეთდება და მაგალითისთვის კარდიოგრამა კი ყოველთვის კეთდებოდა კარდიოლოგიაში, მაგრამ 24 საათიანი ჰოლტერის აპარატი გვაქვს მონიტორინგით. კეთდება ახალციხეს შემოკარგებო ეხოკარდიოსკოპია. გვაქვს რესურსი იმისათვის. ამის კი და ანუ ხელმისაწვდომ ფასებში ნამდვილად შემიძლია ვთქვა. ყველაფერი მოგეხსენებათ არ ფინანსდება, რომ პაციენტებმა შეძლების დაგვარად მიხედონ და ხარცხენათ იმ კუნდავს. მაგის რესურსი ახალციხეში ამ ეტაპზე გვაქვს და თუ აუცილებელი გადაუდებელი, რა თქმა უნდა, ამ გამოკვლევის საფუძველზე უშვებთ. Ანუ სპეციალიზებული კლინიკაში, რომ არტერიული წნევები და მასთან დაკავშირებული დაავადებები რომ თავიდან ავიცილოთ, აუცილებელია ჯანსაღი წესი ცხოვრება და ექიმთან, რა თქმა უნდა, ვიზიტი. კი, საერთო შემთხვევაში ციფრები დაფიქსირდა, უნდა მივიდეს ექიმთან. დიდი მადლობა, მადლობა საინტერესო საუბრისათვის. იმედი მაქვს, რომ ჩვენი მსმენელი და მაყურებელი თქვენს რჩევებს გაითვალისწინებენ ბატონო თამას. მე კი მათ შევახსენებ, რომ ჩვენ დღეს არტერიულ წნევაზე, არტერიულ ჰიპერტენზიაზე საუბრობდით. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი ექიმი კარდიოლოგი ბატონი თამას ბათოშვილი იყო. მე ჯანმრთელობას გისურვებთ და საუკეთესო სურვილებით და გემშვიდობებით მომავალ კვირამ და ჩვენ ახალი თემებით მომავალ კვირაში უკვე ახალი თემითა და ახალი სტუმრით შევხვდებით. ერთმანეთს ნახვამდის.